საქართველოს ერგო მობრძანებისთვის პირველ რიგში და გვაინტერესებს რუიანთან დაკავშირებით გავთ განცხადების გაკეთების სურვილი კონკრეტულად რაში მდგომარეობს თქვენი ინიციატივა რუიანთან დაკავშირებით და რა შენიშვნები გაქვთ? დიდი მადლობა. სანამ კონკრეტულად ამ საკითხებზე გადავალთ, რამოდენიმე სიტყვით მინდა გამოვეხმაურო ჩვენი პარტიის გააქტიურებას და ჩვენი პარტიის მიერ გამოქვეყნებული უბრალოდ ხალხს შევახსენეთ ის ფაქტები და ის რესპუბლიკური პარტიის მოქმედებები, რაც ხდებოდა პარტიის დაარსებიდან. ეს გამოიწვია იმან, რომ აი ამ სტუდიაში ბრძანდებოდა ბატონი დავით ბერძენიშვილი და მან ესეთი განცხადება გააკეთა. თუმცა ეს განცხადება იმდენად საპირისპირო იყო ერთ კონტექსტში თქვა, რომ სად არის ახლა ნოღაიდელი, რომელიც იძახდა ხელებს და ფეხებს დავამტვრევ და მე გადმოწვა ჩვენ რომ თურმე ნოღაიდელმა მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის ხელისუფლებას უბრძოლველად გადაულოცა. ამან გამოიწვია ჩვენი ასეთი გააქტიურება რესპუბლიკური პარტიის მხილებების საკითხში, სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა ინფორმაცია ვრცელდებოდა რესპუბლიკურ პარტიაზე, უпростоრეთ ფაქტები, რომლის მხილებასაც ასევე გავაგრძელებთ მომავალში და ეხლა შორს რომ არ წავიდე და ვთქვათ, რაც საზოგადოებამ იცის, ვთქვათ 1994 წლიდან დღემდე, მე უბრალოდ უახლეს ისტორიას გავიხსენებ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს 2010 წლის, როდესაც რესპუბლიკურმა პარტიამ პირველმა თქვა, თუმცა ახლა ამ განცხადებაში კი კითხულობდა ნოღაიდელი სად არის თქო, მაგრამ მე მგონი მას ნოღაიდელი არ აინტერესებდა. გაგახსენებთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების წინ რესპუბლიკელობის მესიჯს ყველა მინუს ნოღაიდელი. მე მგონი ყველას ახსოვს რა ეს მესიჯი. მე მაშინ ნოღაიდელის პარტიის მოძრაობა სამართლიანი საქართველოს გამგეობის წევრი ვიყავი და ერთ-ერთი გამგეობის ხდომაზე მას სხვათა შორის ესწრებოდა ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ლიდერი ბატონი ავთო დავითაია, რომელსაც შეუძლია ეს ფაქტი დაადასტუროს და ალბათ არსებობს კიდეც გამგეობის ხდომის სოქმი, როდესაც მოძრაობა სამართლიანმა საქართველოს გადაწყვეტილება მიიღო ირაკლი ალასანიას მხარდასაჭერად ერთიანი კანდიდატის დაყენებაზე 2010 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე მერობის კანდიდატად. ზუსტად ამ განცხადების შემდეგ მეორე დღეს მე მგონი ყველას ეხსოვნება ჭადრაკის სასახლეში შეიკრიბა ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი, მათ შორის ირაკლი ალასანია, ზურაბ ნოღაიდელიც და დანარჩენებს ლევან გაჩეჩილაძეს ესწრებოდა ამ შეხვედრას და პრაქტიკულად გადაწყვეტილი იყო თუ არა რესპუბლიკური პარტიის ეს უპასუხისმგებლო განცხადება ყველა მინუს ნოღაიდელი. რესპუბლიკურმა პარტიამ პირველად არ გააკეთა ასეთი რამე, ჩვენ არაერთხელ განაცხადეთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ. როდესაც სადაც კი რესპუბლიკური პარტიაა, იქ ოპოზიციური ერთობა არ შედგება. ამას მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ. დარწმუნებული ვარ, იგივეს ფიქრობს რუიანში შემავალი სხვა პარტიებიც, დარწმუნებული ვარ, ზვია ძიძიგურსაც რომ დაუსვათ კითხვა, იმ დროს, როდესაც საერთო კანდიდატზე იყო საუბარი, ზვია ძიძიგური მერობის კანდიდატად თავის თავს არ წამოაყენებდა. ეს ალასანიას უნდა ცოდნოდა, ალასანიამ ბრწყინვალედ იცის ეს და ისიც კარგად იცის, მისი რეიტინგის ვარდნის ერთადერთი მიზეზი ის იყო, რომ ის საერთო ოპოზიციური კანდიდატი არ იყო. რაც შეეხება კიდევ იმ ფრაზას, რომ თქვათ ზურაბ ნოღაიდელმა უბრძოლველად გადაულოცა ხელისუფლებას პარტია, რესპუბლიკელებს ესეთი უპასუხისმგებლო განცხადებები ხშირად გაუკეთებიათ, თუ არა ქართული საზოგადოების ჩარევა, მე მგონი 2001 წელს სოჭში რესპუბლიკური პარტიის ლიდერები რუსებს გადაულოცავდნენ. პრაქტიკულად აფხაზეთის აღიარებაზე იყო ლაპარაკი, რა განცხადებებიც მათი მხრიდან იყო და მე მიმართავ და კატეგორიულად თავის შეეკავ ასეთი განცხადებებისგან, უპასუხისმგებლო განცხადებებისგან, მე მათ საერთოდ არ მივიჩნევ პარტიად. ეს არის რაღაცა პოლიტიკური კლუბი, რომელიც ყოველთვის ცდილობდა და ყოველთვის გააკეთებს მომავალშიც მხოლოდ და მხოლოდ მანდატები მოიპოვოს. მათ არასოდეს მხარდაჭერა, თუნდაც გუშინ ტელევიზიაში შემთხვევით მოვკარი თვალი, თქვათ ელდარ შენგელაია, გიორგი შენგელაიას განცხადებას რესპუბლიკური პარტიიდან წასვლის თაობაზე და რას ამბობს მისი თანაპარტიელები და კიდევ ერთხელ ვიძახი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მათი თქვათ როგორც თვითონ თვლიან რუიანის ინტელექტუალური დასაყრდენი რესპუბლიკური პარტია, თუკი
ფიქრობს, რომ თვითონ არიან ინტელექტუალური დასაყრდენი, ძალიან დიდ შეცდომაში შედიან და დიდ შეცდომაში შეყავთ ხალხი, ესენი არც საარჩევნო გარემოს გაუმჯობესთვის არ ბრძოლობენ და არც მსგავსი რაღაცა იდეაშიც არ ქონიათ. ისინი ბრძოლობენ და მაქსიმალურად შეეცდებიან, რომ რიანი არ გაფართოვდეს, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ იმდენი მანდატი მოიპოვონ, რამდენი ამბიციური პიროვნებაც აყავთ პარტიაში. რაც შეეხება ჩვენ შეხედულებას ამ რუიანის ფორმატთან და საერთოდ IFS-ის ფორმატთან დაკავშირებით, მოგახსენებთ, რომ სულ ჩატარებულია 9 სხდომა 6 თვის განმავლობაში. 9 სხდომიდან ჩვენ ცნობილი მოვლენების გამო ცოტა გვიან ჩავერთეთ, 5 სხდომას დავესწრეთ. ხალხმა მინდა იცოდეს, თქვათ რას ნიშნავს IFS-ის ფორმატი, რასაც პრაქტიკულად ახლა მე ვიტყვი, ძალიან გაუთეცნურებელია ხალხი და არა საზოგადოებამ არ იცის, თქვათ რა ხდება ამ ფორმატში. პრაქტიკულად იქ მოლაპარაკება არ მოხდა რა ხნის 6 თვის განმავლობაში თუ 7 თვის განმავლობაში ხდება ხალხის მოტყუება. ფორმატის შინაარსი არის ასეთი. პირველ რიგში, როგორ უნდა მიიღო გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება ფორმატში მიიღება შემდეგი კონსენსუსის წესით. კონსენსუსით, ესე იგი, იქ არის 17 სუბიექტი, მარტო ეს რუიანი არ არის, 8 რუიანში შემავალი პარტიები, ნაციონალური მოძრაობა და კიდე 8 პარტია, კვალიფიციური სუბიექტები. კონსენსუსით თუ შედგება ეს გადაწყვეტილება, იქნება გადაწყვეტილება, რომელიც განხილვას არ ექვემდებარება და პირდაპირ ჩაიდება კანონში, მაგრამ კონსენსუსის არ შედგომის შემთხვევაში, ესე იგი, თქვათ ერთი წინააღმდეგი აღმოჩნდა, ან თქვათ უმრავლესობის წესით გადაწყდა. მაშინ საკითხი გადადის პარლამენტის გასახილვებად. ესე იგი, ეს ისეთი სურათია, რომ პრაქტიკულად იმ დანარჩენ 8 პარტიას თუ კი რუიანი შეთანხმდება ნაციონალურ მოძრაობასთან და უკვე გამოდის ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად უკვე 9 პარტია, უმრავლესობით გადაწყდება საკითხი, უკვე სხვა დანარჩენი პარტიის პროტესტს თქვათ ან სიტყვაზე კონსენსუსი არ წასვლას, უკვე ეს იმას ნიშნავს, რომ მათთვის ეს პრობლემა არ არის, ეს საკითხი გადავა პარლამენტში და თუ ნაციონალურ მოძრაობასთან შეთანხმებულია, პრაქტიკულად გადაწყვეტილიც იქნება, მე მგონი ამაში ყველანი დამეთანხმებია. აქედან გამომდინარე, ეს სურათი შექმნილია ჩვენმა ამ ფორმატში ჩართვამ არავითარი ის არ გამოიწვია. ეხლა ეს რუიანი რატომაა? მაშინ იყო 16 პარტია სანამ ჩავერთებოდით, უმრავლესობაში იყვნენ 8 პარტია იყო და ყოველთვის გააკეთებდნენ იმას, თქვათ უმრავლესობის გადაწყვეტილებას მაინც მიიღებდნენ, რომ თქვათ პარლამენტში გადაეტანათ PR-ისთვის ასეთი საკითხები, მაგრამ რესპუბლიკურ პარტიას, რუიანში შემავალ სხვა პარტიებს მე მინდა ახლა ხალხს გააცნო რა ოქმები იყო და რა შეხვედრები იყო ამ ფორმატში გაკეთებული. საერთოდ არც ერთი საკითხი არ განხილულა. აქ იყო მხოლოდ და მხოლოდ ტექნიკური საკითხები და რაღაცა პრეზენტაციები. პრაქტიკულად ნაციონალურმა მოძრაობამ წარმოადგინა 9 მარტს თავისი პროექტი. რესპუბლიკურმა პარტიამ არა რუიანმა შემოიტანა თავისი პროექტი ცოტა ადრე თუ არ ვწდები, მაგრამ როდესაც ესეთი მოლაპარაკებების მაგრამ კონკრეტულად უნდა განხილულიყო, თქვათ ამ საკითხზე რა ხედვა იყო. ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებოდით, რომ ხარი დაგვეჭირა რუიანის წინადადებისთვის, მაგრამ რა მოხდა? პრაქტიკულად ნაციონალურ მოძრაობამ რამოდენიმე დღეში მოიტანა ხარჯთაღრიცხვა რუიანის ფუნდამენტურ შემოთავაზებაზე ბიომეტრიულ პასპორტებზე და უარი უთხრა იცის თუ არა საზოგადოებამ, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ რუიანს უარი უთხრა ბიომეტრიული პასპორტებით არჩევნების ჩატარებაზე. არავინ არ იცის ეს, იმიტომ არავინ არ იცის, რომ 9 მარტს ნაციონალური მოძრაობის პროექტის შემოტანის შემდეგ უსუფაშვილი გამოვიდა და ხალხს პირველი გამარჯვება მიულოცა, რომ ბიომეტრია მოვიგებთ. რაღაც საპილოტო ფორმით, თქვა თბილისში ჯერო და დანარჩენს კიდე გავაკეთებ. არავითარ შემთხვევაში კატეგორიული უარი იყო ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ნათქვამი ბიომეტრიაზე და არგუმენტირებული იყო დროის უკონლობით, დროში ვერ ეტეოდნენ არჩევნებამდე და თანხების უკონლობით საკმაოდ დიდ თანხებთან იყო დაკავშირებული, მაგრამ არა, დიახ, ბიომეტრიული პასპორტებით ჩატარებული არჩევნების შესაბამისად CIEB-საც ითვალისწინებდა, ხო? ეს იყო ყველაზე ბიომეტრიული სიები თქვენ იცით როგორია? ბიომეტრიულ პასპორტებზე ახლა რა თქმა უნდა ლაპარაკი. ბიომეტრიული პასპორტებით უნდა ჩატარებულიყო არჩევნები. გამიგეთ? და ეს იყო ეს ბევრ ტექნიკურ დეტალს ითვალისწინებდა, იქ იყო თქვათ სკანერები იყო საჭირო ის და ნაციონალურ მოძრაობამ ეს წარმოადგინა და თქვა რომ ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ, მაგრამ საქმე იმაში კი არაა რომ თქვათ რა არგუმენტებით ვერ წარმოადგინა. რუიანმა ხალხი საქმის კურსში არ ჩააყენა, რომ თქვათ ამ მუხლში ვერ მიაღწიეს შეთანხმებას. ან თქვათ უარი მიიღეს ნაციონალური მოძრაობისგან. ასე მოხდება ყველა დანარჩენი. ეს არის დროის გაწერის მომენტი. კიდევ ერთხელ ჩვენმა წარმომადგენლმა რამდენჯერმე თქვეს, თქვათ ეს აზრი კი დადის საზოგადოებაში. თქვათ ნაციონალურ მოძრაობამ გადაწყვიტა და არჩევნები ჩაატარა ამ შემოდგომაზე. ან თქვათ გაზაფხულზე.
გადადო რუიანმა ყოველგვარი მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდომა. ახლა ჯერ ეს ერთი რუიანი თუ კი ერთი სუბიექტია და ერთი პოზიციით გამოდის, სულაც არ არის საჭირო 16 ადამიანი იჯდეს მოლაპარაკების მაგიდაზე. ყავდეს ორი წარმომადგენელი, მაგრამ ეხა ცოტა სხვა რამესთან გვაქვს საქმე. ერთადერთი საშველი რუიანის, რომ ამ პოლიტიკური კრახიდან რაღაცა ოდნავ მაინც გამოვიდეს, ის არის, რომ თქვათ საზოგადოების, სამოქალაქო საზოგადოების, თქვათ ავტორიტეტული ადამიანების, თქვათ კვალიფიციური ექსპერტებით გააძლიეროს და გააფართოვოს ფორმის თავისი შემადგენლობა, მაგრამ ამაზეც არ მიდის, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ბევრი მათგანი და მათ შორის განსაკუთრებით რესპუბლიკური პარტია გაფართოების შემთხვევაში, როგორც 2010 წლის თვითმმართველობის არჩევნების დროს იმდენ მანდატს ვერ მიიღებს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რამდენი ამბიციური პიროვნებაც აყავს და ყოველთვის ბლოკავენ ამისთან რაღაცას, მაგრამ უნებრივი კითხვა ისმის. აი მოდით ვთქვათ, ირაკლი მელაშვილი, ყველა მიცით, პოლიტიკოსია, ფორუმიდან წამოვიდა და ზის მოლაპარაკების, IFS მოლაპარაკების ფორმატში. ჩვეულებრივად, როგორც კვალიფიციური სუბიექტი და თუ ვწდები სალომე ზურაბიშვილის საქართველოს გზის კვოტით. რას ნიშნავს? ირაკლი მელაშვილი სალომე ზურაბიშვილის პარტიის წევრია, ხო არ არის პარტიის წევრი. ანალოგიურად შეეძლო თუ კატეგორიულ უარს ხადებს დავით უსუფაშვილმა, ეს შეუძლებელია საზოგადოება ჩავრთოთ ამ მოლაპარაკების ფორმატში, სხვა პოლიტიკოსები ჩავრთოთ, იმიტომ რომ არ ითვალისწინებს ეს ფორმატი, რომ კვალიფიციური სუბიექტები არ არიან ესენი, თქვათ, ლევან გაჩეჩილაძის შემთხვევაში. ორი წევრი ყავს, რომელია იქ ახლა შეუცვლელი, ძალიან მაინტერესებს, გამოიწვიოს ერთ-ერთი და მოიყვანოს რომელიმე საზოგადოების წევრი. აი თქვათ, რომელიმე ექსპერტი და დაასწროს, მაგრამ ეს მათ არ აწყობთ. პირდაპირ ვიმეორებ, ფორმატში მოლაპარაკება არ ხდებოდა IFS-ის ფორმატში. ფორმატის გარეთ თვითონ საზოგადოების აზრი ისედაც გასაგებია და ყველა ამბობს, ეხა და მე არა ვარ ამ აზრისგან შორს, მე პირადად, რომ აქ მიდის ვაჭრობა და მეტი არაფერი. თუ ვაჭრობა არ მიდის, რა პრობლემაა? მაგალითად, მე პირადად ჩემი პარტიის სახელით ვაცხადებ, ჩემ ერთ-ერთ წევრს გამოვიწევ და ნებისმიერ ადამიანს, ვისაც უნდა ავტორიტეტი, მათ შორის ლევან გაჩეჩილაძეს, თუ სურვილი აქვს, გამოვიწევ და მოვიდეს როგორც ჩვენი პარტიის კვოტით, იმიტომ რომ ესეთი პრეცედენტი უკვე მოხდარია და ირაკლი მელაშვილი ასე ზის იმ მოლაპარაკებაზე, როგორც იცით და როგორც უკვე მოგახსენე. აქედან გამომდინარე, თავაზობთ ეხლა ლევან გაჩეჩილაძე. კი ბატონო, ეს ლევან გაჩეჩილაძე იქნება, ვთქვათ, რომელიმე ექსპერტი იქნება საზოგადოებისთვის. როგორ? არ ვიცი, ლევანის სურვილი თუ მე ეხლა ვაცხადებ, თუ ამას შეხედავს და თუ მისი გადაწყვეტილება, მე არ ვიქნები არავის წინააღმდეგი, თუ კი თქვა და მე პირადად მოუწოდებ კიდეც სხვა პარტიებს, თუ კი აინტერესებს საზოგადოებას. იქიდან გამოსული ირაკლი ალასანია, დავით უსუფაშვილი და რუიანის ნებისმიერი წარმომადგენელი საზოგადოებას რას ეუბნება და რისთვის იყენებს, იქ გადადგმულ ნაბიჯებს, მე არ ვიცი. თუ საზოგადოებას ეს აინტერესებს, მოვიდნენ, აღსდგეს ეს ფორმატი, თუ აღსდგა ეს ფორმატი, რა თქმა უნდა, მაგ შემთხვევაში ვიზახ, თუ ეს ფორმატი აღსდგა, რუიანი არ არსებობს ხახმა. რის რუიანია, ისინი აცხადებენ, რომ პოლიტიკური ბლოკი არ არის, ეს არის შექმნილი მხოლოდ და მხოლოდ IFS-ის ფორმატში მოლაპარაკებაზე, რომელსაც აქვს ერთიანი ხედვა, ერთიანი წინადადებით არიან გამოსულები. თუ კი ფორმატი არ აღსდგება, რა მნიშვნელობა აქვს ეს რუიანი, ჩემი აზრით უკვე აღარ არსებობს და თავიდანვე თქვა. დიახ. მოდით ვთქვათ, აი კი ბატონო, მე 2010 წლის მაგალითი ვთქვი, ხო? აი ზოგადად გეტყვით, რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარის უპასუხისმგებლო განცხადება პირადად ჩემთვის ახლა რასაც ვიძახდი და წეგანაც ვთქვი და ახლა გავემეორებ. შეუძლებელია, ნუ ახლა კონსტიტუციის დარღვევაა თურმე რა და რაღაცა ვითომ არაფერი არ დაურღვევია და არაფერი, რომ შეუძლებელია ფორმატში არ მონაწილე პარტიების ან საზოგადოების წევრების შემოსვლა ამ მოლაპარაკების მაგალითად. შეუძლებელი არ არის, მე გთავაზობთ გზას. შესაძლებელია, ისევე როგორც ზის ირაკლი მელაშვილი. მაგრამ იცით რას აკეთებს? არ უნდა რომ იყოს სხვა ვიღაცა პოლიტიკური ფიგურა ან მათზე ავტორიტეტული, მაგათი ავტორიტეტზე საერთოდ ლაპარაკი როგორ შეიძლება. ვინმე რომ კიდევ ერთხელ ვთქვათ იმ მოლაპარაკებაში რას მაგიდის მიღმა ხდება, კიდევ ვიღაც ხელისშემშლელი პირობები წარმოექმნათ. მე გეტყვით, ჩვენ დაახლოებით პირველი სხდომის თუ მეორე სხდომის შემდეგ ეს იყო მარტის თვეში, რომელსაც ჩვენ დავესწარეთ, იყო მცდელობა ჩვენი მხრიდან, რომ დანარჩენი 8 პარტიის, რომლებიც რუიანს მიღმა, ახალგაზრდულებს შევხედულიყავთ, რუიანის ახალგაზრდულებიც დაპატიზა ჩვენმა ახალგაზრდულმა და შევთავაზეთ, რომ თქვათ, მოდით ერთიან პოზიციაზე დავდეთ, კონსენსუსი შედგეს ოპოზიციურ პარტიებს შორის და მერე დავიწყოთ ნაციონალურ მოძრაობასთან საუბარი, მაგრამ რუიანმა
და განსაკუთრებით რესპუბლიკურმა პარტიამ კიდევ ერთხელ მეორე, აი რა ფრაზებიც არის და ნახეთ, მედიანიუსი ატვირთულია, თუ შემიძლიათ ახლა დაგიტოვოთ, რომ ეს შეუძლებელია, რატოა შეუძლებელი? რა კანონი ირღვევა ძალიან გთხოვთ. როდესაც ირაკლი მელაშვილისთვის იმ მოლაპარაკების მაგიდასთან სალომე ზურაბაშვილის პარტიის კოტით. ჩვენ კვალიფიციური პარტია ვართ და ჩვეულებრივად როგორც სხვა 15 არა, თქვენ უნდა იცოდეთ, ამიტომ არის ეს საზოგადოებამ არ იცის. მარტო რვიანი არ ზის იმ მოლაპარაკების მაგიდასთან. იმ მოლაპარაკების მაგიდა, ეს არის ზუსტად რა, ხალხი ინფორმირებული არ არის. არა, რვიანი არ უბრალოდ ერთი სუბიექტი პრაქტიკულად რო ჩავთვალოთ, ერთი შეხედულებით არის გამოსული. ჩვენი პროექტი გვაქვს, თქვათ, ბრეწოლებს თავისი პროექტი აქვს. იქ არის 16 კვალიფიციური პარტია ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად, მე-17 ნაციონალური მოძრაობა.